PMG. Მცირე და საშუალო ბიზნესის ინვესტიციების დაფინანსებისათვის საქართველოში ევროკავშირისა და EBRD-ის ერთობლივი ინიციატივით საკრედიტო ხაზი მოქმედებს, რაც შესაძლებლობას იძლევა ყველა ის სიკეთე, რაც ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებით არსებობს, სწორედ ამ სეგმენტის ბიზნესმა გამოიყენოს. E4Business EBRD-ის საკრედიტო ხაზი მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლების მხარდასაჭერად მათი წარმოების ევროკავშირში დირექტივებთან შესაბამისობაში მოყვანისთვის არის შექმნილი, რაც წარმოების პროცესების მომსახურების განახლებას და ახალ ბაზრებზე შეხვდების შესაძლებლობას იძლევა. ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტებით აწყობილი და შექმნილი წარმატებული ისტორიები საქმიან მაყურებელს არ გაუკვირდება და არც მომავალში მოაკლებთ სასიამოვნო და საინტერესო სიახლეებს, თუმცა დღეს სტუმრებთან ერთად იმ შედეგებზე მინდა ვისაუბროთ, რომელიც ამ საკრედიტო ხაზის შექმნით გაჩნდა და არაც უკვე გამოყენებულია. მასპინძლობთ სტუდიაში ხათუნა ახალაიას, E4Business EBRD-ის საკრედიტო ხაზის ხელმძღვანელ საქართველოში, სევერიან ღვინეფაძეს, EBRD-ის მცირე და საშუალო ბიზნესის დაფინანსების და განვითარების გუნდის ხელმძღვანელ საქართველოში და თამარ არაცხელიას E4Business-ის კომუნიკაციების ექსპერტს მოგესალმებით. მადლობა იმით, რომ ხართ ჩვენთან ერთად. გენდერულ ბალანსიდან გამომდინარე, ვიმემ რომ არ მითხრას, რომ ახლა ქალების უპირატესობა არის, ბატონო სევერიან, თქვენგან დავიწყებ. თვითონ რას წარმოადგენს ეს E4Business EBRD-ის ხაზი, რისთვის არის შექმნილი, რა მიზანს ემსახურება და რისთვის იძლევა შესაძლებლობებს, რომ გამოიყენონ ეს არჩეულებრივი რეალური დაფინანსების წყაროები? პირველ რიგში კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის და ამ საკითხის გაშუქებისთვის. ეს პროდუქტი შეიქმნა ჩვენი და ევროკავშირის ერთობლივი ძალისხმევით, ასევე ჩვენი პარტნიორ ბანკებთან თანამშრომლობით და ევროპული ბიზნეს სესხის ძირითადი სამიზნე აუდიტორია გახლავთ ქართული მცირე და საშუალო საწარმოები. მოგეხსენება 2014 წელს, როცა საქართველოსა და ევროკავშირს შორის მოეწერა ხელი ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალ სავაჭრო ხელშეკრულებას, ამან ძალიან კარგი შესაძლებლობა გააჩინა ქართული კომპანიებისთვის, ქართული ბიზნესებისთვის, რაც ბუნებრივია გვაძლევს საშუალებას, რომ ასე ვთქვათ, გადასახადების გარეშე შევძლოთ ჩვენი პროდუქციის გატანა ევროპულ ბაზარზე. თუმცა ამასთანავე გაჩნდა ბევრი გამოწვევა. მცირე და საშუალო ბიზნესები მოიხსენოთ, რომ არ იყო იმ დონეზე მომზადებული, ვთქვათ, არ შეეძლოთ ეწარმოებინათ ისეთი ხარისხის პროდუქცია, რომელიც კონკურენტუნარიანი იქნებოდა ევროპულ ბაზარზე. აქედან გამომდინარე, მივიღეთ გადაწყვეტილება და შევქმნით ეს პროდუქტი, რათა დაფინანსება უფრო ხელმისაწვდომი ყოფილიყო მცირე და საშუალო კომპანიებისთვის, რათა მათ შეძლებოდათ გადაიარაღებინათ თავიანთი მანქანა დანადგარები, აეშენებინათ თანამედროვე მოთხოვნების დამაკმაყოფილებელი საწარმო შენობები და ანუ ეს სესხი ძირითადად განსაზღვრული იყო ძირითადი საშუალებების შესაძენად და გასაუმჯობესებლად. იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს მცირე და საშუალო ბიზნეს მოცულობა ცოტა სხვანაირად აღიქვამთხოვა, ვიდრე ვთქვათ ეს ევროპაში არის. აი, დაახლოებით რა მხელა მასშტაბზე, ანუ ქართული გაგებით მცირე და საშუალო ბიზნესისათვის სესხებზე არის საუბარი, თუ უფრო მეტად ვთქვათ, როგორც ევროპაში აღიქვება და დაახლოებით რა მოცულობის სესხებზე გვაქვს ხელმისაწვდომობა ამ საკრედიტო ხაზის ფარგლებში? დიახ, მოგახსენებთ. ჩვენ ხელმძღვანელობთ ამ შემთხვევაშიც ევროკავშირის განმარტებით მცირე და საშუალო ბიზნესისთვის, რაც გულის ხოს კომპანიებს, სადაც დასაქმებულია 250-მდე თანამშრომელი, რომელთა ბრუნვაც არ აღემატება 50 მილიონ ევროს, ან ძირითადი საშუალებების ღირებულება 53 მილიონ ევროს. თუმცა ამ კრიტერიუმებში საქართველოში ძალიან ბევრი კომპანია ჯდება, მათ შორის ზოგიერთი დიდი კორპორაციაც. თუმცა გამომდინარე, თქვათ, უკვე ჩვენი არსებული პრაქტიკიდან, ეს პროექტი თითქმის 2016 წლის ბოლოდან უკვე მუშაობს ეს პროდუქტი და ჩემი მონაცემები და სტატისტიკით ძალიან ბევრმა მართლა მცირე კომპანიამ ისარგებლა უკვე ამ სესხით. ალბათ დეტალებზე უფრო დაზრულებით ქალბატონი ხათუნაც გვაპარაკება, მაგრამ მე რასაც მინდა ხაზი გავუსვა, რატო იყო ეს მცირე და საშუალო ბიზნესისთვის კარგი პროდუქტი და რატო გახდა ძალიან პოპულარული იმ პერიოდისთვის ქართულ ბაზარზე და საფინანსო სექტორში. იყო გარკვეული ნიშა, თქვათ, იმისი, რომ არ იყო ლარის გრძელვადიანი რესურსი ხელმისაწვდომი განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესისთვის. და ჩვენი როლი, ზუსტად EBRD-ის როლი, იმაში მდგომარეობს, რომ ქართულ პარტნიორ ბანკებს, რომელთაც მერე უნდა გადაესესხებინათ ეს თანხები მცირე ბიზნესებისთვის, ზუსტად მივაწოდეთ გრძელვადიანი ლარის რესურსი, რამაც მნიშვნელოვანწილად
გააზღვია ვალუტის კურსის ცვლილების რისკები მცირე და საშუალო ბიზნესებისთვის. მოგეხსენებათ, ყველა მცირე და საშუალო ბიზნესი პირდაპირ ექსპორტზე ვერ გავა, მათ ჯერ ადგილობრივ ბაზარზე უნდა მოიკიდონ ფეხი, აქ უნდა მოძლიერდნენ და ანუ მათი ძირითადი შემოსავალი რახან ლარში იყო. ეს გადაწყვეტილება ერთობლივად იქნა მიღებული ჩვენსა და ევროკავშირის შორის, რომ მათ შეგვეწყო ხელი მცირე ბიზნესებისთვის და ლარში ყოფილიყო ეს რესურსი ხელმისაწვდომი. Და ძალიან ბევრი და საინტერესო ბიზნესის кейси გვაქვს, ვიტყვე, ინ ისტორია გვაქვს, შემდგარი ფაქტი, რომელმაც ამ სესხით ისარგებლა და მიიღო მათ შორის ეგრეთ წოდებული кэшбэკის შესაძლებლობა. სწორედ ამ სენ დაკავშირებით მინდა ვიკითხო, რა პირობებით ხდება ამ სესხების გაცემა და უფრო მეტი კრიტერიუმი როგორ გითხრათ, ვის აქვს პოტენციალი, სანამ შედეგები შეჯამებაზე გადავალთ, რომ მომავალში ამ საკრედიტო ხაზით ისარგებლოს. საკრედიტო ხაზით შეუძლია, როგორც ბატონმა სევერიანმა თქვა, რომ მცირე და საშუალო ბიზნესმა შეუძლია ისარგებლოს, მაგრამ კონკრეტული კრიტერიუმები აქვს განსაზღვრული და მნიშვნელოვანია აუცილებლად, რომ კომპანია იყოს მდგრადი და კონდეს ანუ თავისი ბიზნეს ისტორია. პირველი ეტაპი, როდესაც კომპანია გადის კრიტერიუმების მიხედვით შეფასებას, პირველი შეფასება ბანკში, ვთქვათ, მისი საკრედიტო ისტორია არის, რა თქმა უნდა. თუ ბანკისთვის ის კომპანია არის კრედიტუნარიანი, ანუ კრედიტი ღირსებული, მაშინ მას შეუძლია ამ საკრედიტო ხაზში მონაწილეობის მიღება. და შემდეგ უკვე მოდის ის კრიტერიუმები, რომლებიც ჩვენი საკრედიტო ხაზისთვის არის. ეს არის ის, რომ აუცილებლად იყოს, უნდა იყოს მცირე და საშუალო მეწარმე, აუცილებლად არ უნდა იყოს სახელმწიფო რაღაცა დოზით ჩართული საკუთრებაში და მნიშვნელოვანი ის არის, რომ ბიზნესი უნდა იზრდებოდეს და უნდა გქონდეს აუცილებლად მომავალში, თუ ამ წუთში არ აქვს მომავალში მაინც მიზანი დანერგოს ის ახალი მიმართულებები, რომლებიც ევროპასთან ინტეგრაციის და ასოცირების ხელშეკრულებით არის განსაზღვრული ქვეყნისთვის. შეეხო ამას ბატონ სესე ამ საკითხსაც, ესე იგი, ასოცირების ხელშეკრულების შემდეგ ევროკავშირის კანონმდებლობა ეტაპობრივად შემოდის ქართულ რეალობაში, რაც ტვირთად აწევს მცირე და საშუალო ბიზნესს და აქედან გამომდინარე მათ სწორედ ამიტომაც ევროკავშირმა გადაწყვიტა, რომ სწორედ აი ამ ტიპის დახმარებით, აი ამ ეს გამოწვევები მეორე მხრივ არის კარგი, ამ გამოწვევის გადალახვის შემდეგ კარგი შესაძლებლობა ჩნდება მათ შორის ევროპული ბაზრის მხრიდან. მე მინდა კითხოთ ქაუტნო ხატნა აქვე რიცხვებზე, რომელიც დღეს შეგვიძლია წარმოვადგინოთ უკვე შესრულებული სამუშაოების მხრიდან, უკვე გაცემული სესხების მხრიდან და თვითონ კომპანიების მხრიდან რამდენად ხდება მომსახურება ამ სესხების, იყო თუ არა რაიმე ვთქვათ სახის ხარვეზები ამ ნაწილში და ჯამში რა მხელა პორტფელს მოიცავს 2016 წლიდან ახსენებთ კონტექსტს. მოქმედება 2019-ის დასაწყისია, დღეს რა მოცულობაზე გვაქვს საუბარი? რა რაოდენობის ესხე გაცემა? ესე იგი, პროექტების რაოდენობა 162-ია, კომპანიების რაოდენობა არის 142, დაახლოებით ეს იმიტომ უფრო მცირე, რომ რამდენიმე კომპანიას შეუძლია რამდენიმე ჯერ მიიღოს სესხი, ანუ მაქსიმალური რაოდენობა სესხის რაოდენობის 3 მილიონია, მათ შეუძლიათ 3 მილიონამდე ეტაპობრივად შემოიტანონ იმის მიხედვით, რა საჭიროება უდგებათ ეტაპების მიხედვით. ანუ კომპანიებისთვის რთული არ არის, ვინაიდან საკონსულტაციო ჯგუფი, რომელიც ამ პროექტის ფარგლებში ევროკავშირის დახმარებით არსებობს და ფუნქციონირებს, როგორც ევროპის გუნდი, საკონსულტაციო გუნდი, ასევე ქართველი კონსულტანტები, საკმაოდ ეფექტურად ეხმარებიან თავიდან, როდესაც კომპანია მოდის და აწყობს თავის გეგმას, რომ ვთქვათ, საინვესტიციო გეგმა. გადაწყვეულია ყველანაირი. დიახ, აუცილებლად, იმიტომ რომ ვერიფიკაციის, ანუ ფაქტიურად ჩვენ პროექტს, როდესაც შემოდის, ვამზადებთ იმისთვის, რომ
აუცილებლად მან უნდა მიიღოს ის ბენეფიტი, რომელიც, რომელსაც ჰქვია გრანტი და რომელიც ევროკავშირის მიერ არის. ასეთი არის ამ პროგრამის დახმარებით უკვე 152. თამინა, დაგიბრუნდებით აუცილებლად, ქაპიტან ხათუნა. ამ სტუდიაშიც ბევრი რესპონდენტთან გვისაუბრია. შეიძლება არაერთხელ ქონია სტუდიაში და სტუდიის მიღმა საუბარი. რამდენად მნიშვნელოვანი არის მათ შორის იმ გამოწვევების წინაშე მდგარი მცირე და საშუალო ბიზნესების დახმარება, თუნდაც ასეთ საკრედიტო ხაზებით და იმ გრანტებით, რომელსაც მათ შორის ევროკავშირი აქტიურად გასცემს, იმისათვის, რომ მათ შეძლონ და გავიდნენ ამ მრავალ მილიონიან ბაზარზე და ქართული ბაზრისთვისაც უკვე კონკურენტუნარიანი და გაუმჯობესებული პროდუქტის შეთავაზება მოახერხონ. საკრედიტო ხაზის ამოქმედების შემდეგ რა თქვა დახმარებას იღებს მეწარმე, როდესაც ასეთი მასშტაბის გასასხებზე არის საუბარი? მეtilde ზოგადად ევროკავშირის ეგიდით, ასე ვთქვათ, და მისი ჩართულობით ძალიან ბევრი პროცესი ხორციელდება საქართველოში მცირე და საშუალო მეწარმეობის განვითარებისთვის. როგორც ახლა ევროკავშირი ძალიან ბევრი რეფორმაში იღებს მონაწილეობას, მათ შორის ერთ-ერთი არის ის რეფორმები, რომელიც მიდის სწორედ ამ მიმართულების განვითარებისთვის და ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება, რასაც ეძახეთ EU for Business, ანუ ამის არის ჩარჩო პროგრამა, რომლის ფარგლებში თავმოყრილია ბევრი სხვადასხვა ტიპის დახმარება, რაც შეუძლია მიიღოს მცირე და საშუალო საწარმოებს და შეიძლება ძირითადად სამ მიმართულებას ლებით გავაკეთოთ ამის კვალიფიცირება. ანუ ერთი წვდომა ფინანსებზე. მათ შორის სწორედ ეს საკრედიტო ხაზი არის ერთ-ერთი ძალიან კარგი მაგალითი იმისა, როგორ შეუძლია თქვათ მცირე და საშუალო ბიზნესს მოიპოვოს ფინანსები იმისთვის, რომ მან გააკეთოს სხვადასხვა პროცესები. თუმცა გარდა ამისა კიდევ არის არაერთი ინფორმირება მათ შორის. კი, მეორე მიმართულება არის კიდევ რახან ახსენეთ ინფორმირება, ის რომ ერთია რომ შენ ფულზე წვდომა გაქვს, მაგრამ მეორეა ისიც თუ არა როგორ გააკეთო ის რაც გინდა რომ გააკეთო და სწორედ ამაში კიდევ ერთხელ იბიარდი მაგალითად ერთ წამყვანი ძალა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მათ აქვთ ასე ხელმძღვანელობს საკონსულტაციო ჯგუფს, ასე ვთქვათ, რომელსაც შეუძლია ამ ბიზნესებს მიაწოდოს სწორედ ის, შეიძლება ის არ გახდეს CFTA საკრედიტო ხაზის ბენეფიციარ, მაგრამ შეიძლება თავშოთ მიაწოდონ ინფორმაცია იმის შესახებ, როგორ შეიძლება მოაწყოს თავისი ბიზნესი, ისე შეიძლება რაღაც მარკეტინგული სისტემების დახვეწაზე იყოს და მახსოვს მიყვებოდნენ ეს შემთხვევას, რომ როცა ადამიანმა მოაწყო ბრჩევების შედეგად რაღაც თავისი საბაზრის ტერიტორია და ამბობდა რომ ვერასდროს წარმოუდგენდიო რომ თუ რა ამატებით ფულის garaშე შეიძლება და ეს ყველაფერი ისე გამეკეთებინა რომ უფრო მეტი სარგებელი მიმიღო. ხო, სწორად შეიძლება. გარდა ამისა კიდევ ერთი მიმართულება და რომელზეც ახლა სულ ძალიან ბევრ საუბრობთ ამით უფრო თქვენ სტუდიაში, ეს არის ჩვენი DCFTA, რომელიც მოსახლეობის ძალიან ხშირად აღიქმება რომ ეს არის მხოლოდ ბიზნესისთვის, რაღაც გავიდეთ და დავიპყროთ ეს ჩვენ მრავალ მილიონიანი ბაზარი, რაც რა თქმა უნდა ძალიან კარგია, იმიტომ რომ განვითარებულ ბიზნესს ახლა ამას არ ჭირდება ბევრი ახსნა, მოყვება რა თქმა უნდა მეორე ეკონომიკური განვითარება, იმიტომ რომ სამუშაო ადგილები იქმნება, ან შენარჩუნ და პერიკით სამუშაო ადგილები. მაგრამ მე მაგალითად ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის, რომ თუცა ხედავ კომპანიებს, რომლებიც აწარმოებენ პროდუქციას ევროპისთვის, აი სწორედ გადაიარაღებულ და არერთ კომპანიას, რომელიც ჩართული იყო სწორედ აი ამ საკრედიტო, რომელიც მიიღოს ესხები, ხო? მაგალითად ახალხანს ვიცი, რომ ტიფლის ტექსტილმა გაიტანა რაღაცა მილიონობით წინდა ევროპაში. ჩემთვის როგორც ქართველისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადგილზეც კი აქვს ამას წვდომა, იმიტომ რომ მე უკვე ვიცი, რომ თუ ის ევროპელისთვის მისაღებია, იმაღალ სტანდარტს აკმაყოფილებს, ის ჩემთვისაც მისაღებია. იმიტომ რომ ეს უვიძახე ხა მე მყავს სამი შვილი, მე სულაც არ მინდა ჩემ შვილებს თქვა ვაჭამო ის პროდუქტი, რასაც არაჭმევს ევროპელი დედა, ხო ესე არა? ანუ ჩვენთვისაც უბრალოდ აი ძალიან ხშირად უბრალოდ იბნევა ხოლმე მოსახლეობა თვლის, რომ ხოლმე მე რა არა ხან ბიზნესს აქვს ეგ. არაფერს ეს ჩვენზე აბსოლუტურად პირდაპირ ზეგავლენას ახდენს, იმიტომ რომ სწორედ ის კარგი ხარისხის მომსახურება იქნება, ის კარგი ხარისხის პროდუქტი იქნება, აბსოლუტურად ჩვენთანაც მოდის, ხო? იგივე თქვენთანა სტუდიაში მახსოვს იყო თუ არ ვცდები ხელოვნური ინტელექტზე მომშავე სტარტაპები, რომლებსაც თავის პროდუქტი გააქვთ ევროპაში, ხო, ან თავის მომსახურება. ესე იგი მე ვიცი უკვე, რომ რა ხან ის ევროპულ მომსახურებას აკმაყოფილებს იმ მაღალ სტანდარტებს, ესე იგი მე თავისუფლად შემიძლია მას ვენდო. ანუ ამ სტანდარტებს ყოდალო მაგალითად, რომელსაც გააქვს თავისი ხისათამაშოები ევროპაში, ხო? რაღაც ჩემ ბავშვს ძალიან არაჩვეულებრივ ხისათამაშოებს ამდენად დაგანამდა. ზუსტად, ანუ მე უკვე ვიცი, რა ხან ევროპაში ის მისაღებია, ეს ანუ კარგი ის არის რა მარკეტინგული ეს თქო ხერხი. რა ხან ის ევროპის ბავშვებისთვის მისაღებია დასაშვებია, ეს ჩემი შვილებისთვისაც დასაშვებია. თუმცა რეალურად ევროპისთვის მისაღებ დასაშვები ხდება მას შემდეგ, რაც სწორედ ამ თელ პროცედურებს გაივლის, გაივლის ხარისხის კონტროლს, გაივლის დამზადებისას ხარისხის კონტროლს, ბევრი უსაფრთხოების დონებს და ასე შემდეგ.
ასეთ ყველაფერი მოიცავს. საკრეტო ხაზთან დაკავშირებით, თქვენ რა ფორმით ხართ, იმიტომ რომ თქვენ ბევრი ფორმით ხართ წარმოდგენილები ამ პროექტებში და ჩვენი მოყოლებსაც ბევრი მოგვეყოლია და ეს არ ეხება მხოლოდ ამ შემთხვევაში ფინანსურ დახმარებას. აი ამ კონკრეტულ საკრეტო ხაზთან დაკავშირებით, რა კონტრიბუცია ხდება თქვენგან ან თქვენგან საკომუნიკაციო თქვათ რა შეიძლება იყოს ბიზნესისთვის? იცით, ამას სავარაუდოდ ქალბატონი ხაზთან უფრო კარგად გაცემთ პასუხს, იმიტომ რომ სწორედ ზრა არის ჩართულობა კონკრეტულად იმ არჩევნებს. თქვენგან ამ ინფორმაციას, აი როგორ ხდება ამ ყველაფრის საზოგადოებასთან კომუნიკაცია, როგ მედიაცია დავარქოს თუნდაც. ან ფაქტიურად, როდესაც საკრედიტო ხაზით ბენეფიციარი, რომელიც არის საკრედიტო ხაზის, ფაქტიურად არის უკვე აი მართლა ძალიან კარგად ჩანს მათი პროდუქცია ქვეყანაშიც ადგილობრივ ბაზარზე. აი თან უნდა მახსენა რამდენიმე კომპანია და სწორედ ჩვენი საკრედიტო ხაზის მიმართულება ის არის, რომ სტანდარტები აიწიოს და შესაბამისად ეს იგრძნოს საზოგადოებამ, მოსახლეობამ ადგილზე, არა მარტო ევროპის ბაზარზე, არამედ ანუ არ გამზადდეს პროდუქცია მარტო ევროპის ბაზარზე. მაგალითად, ჩვენი საკრედიტო ხაზით მნიშვნელოვანია, რომ გარემოს დაცვის, შრომის უსაფრთხოების და პროდუქციის ხარისხი, აი ეს სამი ძირითადი პოსტულატი, რომელიც ფაქტიურად საზოგადოებისთვის არის ირიბად ზეგავლენის მომხდენი ნამდვილად, ეს არის სწორედ ის კრიტერიუმები, რომელიც ჩვენი საკრედიტო ხაზით მიღებული კომპანიებს აქვთ შესრულებული მაღალ დონეზე და შესაბამისად ბენეფიტი როგორც არამარტო კომპანიას, რომელმაც მიიღო ან ევროკავშირის ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის სესხი და ვთქვათ ევროპის გრანტი, არამედ მთლიანად მოსახლეობას, რომლებიც ირგული ვითარდებიან, მათთვის არის ბენეფიტი. მეორე, აუცილებლად ასევე ვიტყოდი დასაქმებულ ადამიანთა რაოდენობას, რომელიც 10000-მდე გაიზარდა ამ მთელი ინვესტიციით. 2016 წელს დღემდე მონაცემი არის ეს 10000 დასაქმებული ადამიანი ამ შემთხვევაში. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ვიცი რომ ამ საკრედიტო ხაზის მოახლოს გეგმებში იქნება, ეს შეხება ორი ბანკის დამატებით ჩართულობას ამ პროექტში. ბატონ სევრიანი, ამაზე მინდა რომ თქვენ გვესაუბროთ. თქვენ წეღანვე ახსენეთ, რომ ანუ გრძელვადიანი ლარის, გრძელი ლარის ვთქვათ მიცემის საშუალება რესურსი ბანკების დახმარებით ხდებოდა EBRD-ის მხრიდან. კიდევ ვინ ემატებიან და სად ჩნდება შესაძლებლობა? ხო, ნუ თავიდან დავიწყეთ ეს ორ უმსხვილეს ბანკთან ერთად საქართველოში წელს კიდევ ორი ბანკი დაემატება. დღეს მდგომარეობით, როგორც ქალბატონმა ხათუნა მაღაზია, 162 პროექტი არის განხორციელებული, რაც ჯამურად 95 მილიონი ევროს ინვესტიციას მოიცავს და წლის ბოლომდე ეს პორტფელი 140 მილიონ ევრომდე გაიზრდება. ნუ ბუნებრივი ეკვივალენტი ლარში იქნება, ასე ვთქვათ. თუმცა ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ კომპანიებს თუ ვთქვათ აქვთ ექსპორტიდან შემოსავალი და საექსპორტო პროდუქციას აწარმოებენ, შეუძლიათ ვალუტაშიც აიღონ ეს ეს, ანუ ორივე ასე ვთქვათ. შეგვიძლია ბანკების დასახელება? ბატონო, ბანკების დასახელება. რა თქმა უნდა, ეს იქნება პროკრედიტი და ვაზის ბანკი. ან TBC-სა და საქართველოს ბანკს დაემატება პროკრედიტი და ვაზის ბანკი. სამი ზნეთან ხა პრინციპში 2019 წლის ვიცით, თუ გვაქვს კიდე გრძელვადიან გეგმებთან დაკავშირებით რაიმე ინფორმაცია, რაც რიცხვებში ან კონკრეტულ გეგმებში შეგვიძლია დღეს დავასახელოთ. ჯერ მე თავში ვიკავდი, ძალიან ადრეულ ეტაპზე არის ეს ყველაფერი. ბუნებრივია, EBRD-ც, ევროკავშირიც და ჩართული მონაწილე ბანკები ცხედავენ ამ პროდუქტის, ასე ვთქვათ, ძალიან დიდ და კარგ წარმატებას და პოპულარობას, რომელიც ნამდვილად სახეზეა და მე ვიცი, რომ სათაო ოფისებს შორის უკვე დაწყებულია გარკვეული, ასე ვთქვათ, მოსინჯვა ნიადაგის შემდეგი ფაზების, ასე ვთქვათ, განხორციელებაზე, თუმცა ჯერ ძალიან ძალიან ადრეულ ეტაპზე ვართ. წარმატება მინდა გისურვოთ და წარმატება მინდა უსურვოთ მათ შორის იმ ლაპარაკებას, რომელიც კიდე უფრო გააფართოვებს ამ შესაძლებლობას ქართული მცირე და საშუალო მეწარმეებისათვის. მადლობა იმისთვის, რომ მიყავით ჩვენთან სტუმრად. ხათუნა ახალაიას, UFO Business EBRD საკრედიტო ხაზის ხელმძღვანელს საქართველოში, სევერიან ღვინეფაძეს, EBRD-ის მცირე და საშუალო ბიზნესის დაფინანსების და განვითარების გუნდის ხელმძღვანელს საქართველოში და თამარ ყარაცხელიას, UFO Business-ის კომუნიკაციის ექსპერტს მასპინძლობთ. მადლობა მათ კიდევ ერთხელ მოგზაურობისათვის და იმ არაჩვეულებრივ შესაძლებლობებისათვის, რომელიც ქართული მეწარმეებისათვის ჩნდება.